ფარიაძე და ეროვნული სიმფონიური ორკესტრის მუსიკოსები. Take this cup away from me, for I don't want to taste its poison, feel it burn me. I have changed, I'm not as sure as when we started. Then I was inspired, but now I'm sad and tired. Listen, surely I've exceeded expectations. I've tried for 3 years, seems like 30. Could you ask as much from any other man? I have to see my Lord. If I die, what will be my
მიჭირსთან ძალიან ემოციური იყო ჩემთვისაც მათ შორის. ბატონ ნიკოლოზ, ნება მომეცით დავიწყოთ თქვენით. ბატონ ნიკოლოზ რაჭველს მინდა მოუსმინოთ. ნება მომეცით თქვენ დავიწყოთ. არო იცი. მე მგონი არ ჭირდება არაფერი დამატება, რაც ლუკამ თქვა. ამ მუსიკით და ამ სიმღერით და რა ვიცი, რა უნდა თქვა, აბა ასეთი ნამღერი მე მგონი თვითონ ვებერსაც ძალიან მოეწონებოდა და რა ვიცი, განაკმაყოფილი. მე ვფიქრობ, რომ ასეთი მუსიკალური კონკურსების ფორმატში ამდაგვარი არაფერი მომხდარა. ძალიან დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის. ბატონო ნიკო, თქვენ რას გვეტყვით? დიახ, დღეს ყველაზე უფრო ლუკა მომეწონა ჯერჯერობით. მე მგონი მე მომეწონა არა, ობიექტურად ძალიან ძლიერი იყო. თან სულის კვეთება ჰქონდა კომპოზიციის შენარჩუნებული, თან ზუსტი ასლიც არისო, სადაც საჭირო იყო ემოციას თოკავდა, სადაც საჭირო იყო უშვებდა ბოლომდე. ცოტა შეიძლება ზედმეტად თეატრალური იყო, მაგრამ უხდებოდა სიმღერას და ყოველ მხრივ კარგი იყო. ხალბატონინო, ძა ძალიან კარგია რომ ბოლოსთვის მომიტოვეთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი შთაბეჭდილების ქვეშ ვარ ლუკა შენი ნამღერით. აი ძალიან და არ ვიცი, არ მინდა არაფრის ლაპარაკი გარდა ერთისა. დღევანდელმა შენმა ნამღერმა დაიმსახურა რომ ყველამ აიღოს ახლა ხელში ტელეფონები და ამ არაჩვეულებრივ ბიჭს დაურეკოთ რომ ვიხილოთ ამ პროექტში ასეთი ნიჭიერი ბიჭი. ეს ის შემთხვევაა როცა მართლა ძალიან გულიმწყება რომ თან არ მაქვს ტელეფონი, სუბიექტური ვარ. აბსოლუტურად გვეთანხმები გვარდა და მე კიდე გვანცა და მე აუცილებლად უნდა მოუწოდო ჩვენს მაყურებელს. მოიმარჯვეთ მობილური ტელეფონები, ბილაინმა მოგცათ ამის საშუალება რომ აირჩიოთ საქართველოს ვარსკვლავი. და თუ არ გსურთ რომ ლუკამ დატოვოს დღეს პროექტი და ის აღმოჩნდეს საუკეთესო ხუთეულს მიღმა, ეს უნდა გააკეთოთ, უნდა აიღოთ ტელეფონი და დაურეკოთ მას ყველა მობილური ოპერატორის აბონენტმა ლუკა ზაქარიაძე.